ეროვნული გამოცდების მოახლოება დამამთავრებელი კლასის მოსწავლეებზე დღითიდღე უფრო მეტად აისახება. მათი უმრავლესობა სკოლის შემდეგ რეპეტიტორებთან დადის და რამდენიმე საგანში ემზადება. მშობლებს კი მომზადების საფასურის ყოველთვიურად რამდენიმე ასეული ლარის გადახდა უწევთ. შესაძლებელია თუ არა სკოლაში მიღებული განათლებით საატესტატო და ეროვნული გამოცდების ჩაბარება. პედაგოგების და მოსწავლეების მოსაზრებებით ჩვენი კორესპონდენტი ნათია ნანაშვილი დაინტერესდა. ნახოთ სიუჟეტი. ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის რეგისტრაცია უკვე დაიწყო. შესაბამისად, საჯარო სკოლების დამამთავრებელი კლასების მოსწავლეებს უკვე უწევთ სასურველი პროფესიისა და შესაბამისი უმაღლესი სასწავლებლის არჩევა. მათ დატვირთული გრაფიკი აქვთ გაკვეთილების შემდგომაც. დამამთავრებელი კლასების მოსწავლეთა უმრავლესობა განათლების გაღრმავების მიზნით რეპეტიტორებთან სიარულს ამჯობინებს. ერთ საგანში მომზადება კი 80-დან 100 ლარამდე მერყეობს. Педагогები თვლიან, რომ მოსწავლეებში რეპეტიტორებთან სიარული ერთგვარი მოდური ტენდენცია. სინამდვილეში მათ სკოლა ისეთ განათლებას აძლევს, რომ თავისუფლად უნდა შეეძლოთ საატესტატო და ეროვნული გამოცდების ჩაბარება. მასწავლებლები სკოლებში განათლების მიღების პროცესის შემაფერხებლად მოსწავლეთა მოსწრების დაბალ დონეს თვლიან. პროგრამა ადეკვატურია ჩასაბარებელი პროგრამის. ისე რომ თუ ბავშვი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ ბავშვი სკოლაში ივლის არა, მას შეუძლია თავისუფლად გადალახოს მინიმალურიც და შეიძლება მაქსიმალური ქულებიც კი აიღოს. მაგრამ რატომღაც სამშობლებს გონიათ და თვითონ ბავშვებსაც გონიათ, ძალიან ცუდი ტენდენცია წამოვიდა იმისი, რომ აუცილებლად უნდა იაროს რეპეტიტორთან და იმას კი აღარ ფიქრობენ, რეპეტიტორი ზუსტად იმას ასწავლის იმ სახლში, რაც უნდა ასწავლოს სკოლაში. მე როგორც ამ სკოლის პედაგოგი, ჩემი შვილიც ამ სკოლის ერთ-ერთი წარჩინებული მოსწავლე არის. ჩვენ არ ქონია აბიტურიენტი როგორც შეხება რეპეტიტორებთან, ბავშმა თავისით ჩააბარა საკმაოდ მაღალ ქულებზე ეროვნული გამოცდები. განსხვავებული მოსაზრებები აქვთ დამამთავრებელი კლასების მოსწავლეებს. ბავშვები ჩვენთან საუბარში აცხადებენ, რომ სკოლაში მიღებული განათლებით მხოლოდ საატესტატო გამოცდების ჩაბარებაა შესაძლებელი. მოსწავლეებს მიაჩნიათ, რომ ერთიან ეროვნულ გამოცდებზე მაღალი ქულების აღების და გრანტის მოპოვების წინაპირობა რეპეტიტორებთან სიარულია. მათი უმეტესობა ამჟამად ერთდროულად რამდენიმე რეპეტიტორთან ემზადება და როგორც თავად ამბობენ, სკოლაში მიღებულ ცოდნას იმყარებენ. ჩემი აზრით, სკოლაში მიღებული ცოდნი შესაძლებელია ჩაბაროთ საატესტატო გამოცდები, იმიტომ რომ ჩვენი სკოლა იმდენს აკეთებს ჩვენთვის, მასწავლები ყველანაირად ცდილობენ ეროვნული სასწავლო პროგრამის მიხედვით შემოგთავაზონ სწავლება, რომელსაც ჩავაბარებთ გამოცდებს, მაგრამ ეროვნული გამოცდები უკვე არ გვაძლევს იმ საშუალებას, რომ სკოლაში მიღებული ცოდნი ჩავაბაროთ გამოცდები, იმიტომ რომ ისეთი სახელმძღვანელოები არის გრაფირებული, რომლის მიხედვითაც საერთოდ ვერ ჩავაბარებთ, მაგალითად ინგლისურში საერთოდ არ ვსწავლობთ თემის წერას და არ ვსწავლობთ სკოლაში და ვერ ჩავაბარებთ მაგით ეროვნულ გამოცდებს. საატესტატო ჩაბარება სრულიად შესაძლებელია გამომდინარე იქიდან, რომ მე თვითონ მე-11 კლასში საატესტატო ჩაბარე სკოლის ნასწავლი ცოდნით, საერთოდ არ გამჭირვებია ზოგადად და წელსაც იგივეს ვაპირებ თვითონ ისტორია, მაგალითად დამატებით ისტორიაზე დანარჩენი უკვე ჩაბარებული მაქვს. მე-4 საგნად რა თქმა უნდა ვემზადები, იმისთვის დამატებით ცოდნას ვიღებ რეპეტიტორებთან, რომელიც უნდა ჩავაბარო უმაღლეს უნივერსიტეტში, რა თქმა უნდა. როდესაც ადამიანს უნდა მაღალი ქულები, რა თქმა უნდა დამატებითი ცოდნა არასოდეს არ არის ზედმეტი და უნდა დამატებითი ცოდნა გქონდეს როგორც ზოგადი, ასევე რომელიც მოცემულია ეროვნულ საგანმანათლებლო პროგრამაში. ეროვნულებთან დაკავშირებით, ანუ თუ ბავშვს მაღალი ქულები უნდა, მაშინ შესაძლებელია რეპეტიტორებთან მოემზადოს დაფინანსების მოპოვების მიზნით და თუ არა და ისეც ჩააბარებს, ანუ ჩაჭრით სკოლის წევრი ნამდვილად არ მგონია ვინმე ჩაიჭრას ეროვნულებზე, თუ რა თქმა უნდა ბავშვი ცდილობს რომ ისწავლოს. სკოლებში აცხადებენ, რომ სასწავლო პროგრამა სრულ შესაბამისობაშია ერთიანი ეროვნული გამოცდების პროგრამასთან, მაგრამ ფაქტია, რომ დამამთავრებელი კლასების მოსწავლეთა აბსოლუტური უმრავლესობა მაინც რეპეტიტორებთან სიარულს ამჯობინებს.